ოქრომ ჭედლის ცოლი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი ბებერი ოქრომ ჭედელი. ჰქონდა აუარებელი სიმდიდრე, მაგრამ ცოლი არ ახკავდა და სულ იმის ცდაში იყო, რომ როგორმე ახალგაზრდა და თანაც მზეთუნახავი ქალი მოეყვანა. მაჭანგლები ეუბნებოდნენ. შესაფერი ქალი მონახე, ახალგაზრდა და მზეთუნახავი აღარ გამოკადგებაო, მაგრამ ოქრომ ჭედელი თავისას არ იშლიდა. ჩემი სიმდიდრის პატრონს სწორედ ასეთი ცოლი შემშვენისო. მართლაც იმდენ იქნა, რომ ერთი ახალგაზრდა ლამაზი ქალი მოიყვანა. ჩაკეტა შინ და მეზობლებთან გასვლაც კი აუკრძალა. მართალია ჩაცმა დახურვას არ აკლებდა, სულ დიბა ატლასებით ჰყავდა მორთული. შინაც კი ოქროს კოშებს აცმევდა, ბეჭდებსა და ბრილიანტის სამკაულებს სულ თავზე აყრიდა, მაგრამ ქალს სიცილხარხარი გართობა თამაში ენატრებოდა და საჩუქრები გულს ვერ უხარებდა. არც შვილი ჰყავდა, რომ იმასთან მაინც მოეკლა დრო და ეგრე ოთხ კედელშუა გამომწყვდეული სანთელივით დნებოდა. გაიგო ერთმა სოდაგარის შვილმა ამა და ამ ქალაქში ერთ ბებერ ოქრომ ჭედელს ზეთუნახავი ცოლი ჰყავს და ისე ოფრთხილდება, მზის სხივსაც არ აჩვენებსო. გადაწყვიტა ქალის ხელში ჩაგდება. წაიღო ბლომად ფული და წავიდა იმ ქალაქში. მიაგნო ოქრომ ჭედლის სახლკარს და ბინა იმის გვერდით იქირავა. დასახლდა ბიჭი ოქრომ ჭედლის გვერდით და შეუდგა გვირაბის გაყვანას. თხარა, თხარა და ერთ მშვენიერ დღეს ოქრომ ჭედლის ცოლის ოთახში ამოყო თავი. ქალს ჯერ შეეშინდა და ყვირილი დააპირა, მაგრამ ახალგაზრდა თვალ ტანად ბიჭს რომ შეხედა, კრინტიც აღარ თაძრა. ბიჭმა თავისი გულის ნადები გაუმჟღავნა. ქალიც დაეთანხმა და ერთმანეთს სიყვარული შეფიცეს. გადიოდა დღეები. მალე ბიჭმა ოქრომ ჭედელიც გაიცნო და დაუმეგობრდა. ერთხელ უთხრა: „ზეთუნახავი მყავს დანიშნული. მინდა საჩუქრად ოქროს ქოშები მივართვა და გამიკეთეო.“ დიდძალი ფული მისცა და ოქრომ ჭედელმაც გაუკეთა. ახლა მეურედ მივიდა და უთხრა: „ძვირფას თვლიანი ალმასის ბეჭედი გამიკეთე. ჩემს ზეთუნახავ დანიშნულს საჩუქრად უნდა მივართვაო.“ გაუკეთა ბეჭედიც ოქრომ ჭედელმა. გადის კვლავ დღეები, ოქრომ ჭედელი დუქანში მუშაობს. ბიჭი კი ყოველ დილით გაძვრება გვირაბში, შევა ოქრომ ჭედლის ცოლთან და მთელ დღეს ერთად ატარებენ. როცა ოქრომ ჭედლის მოსვლის დრო მოახლოვდება, ბიჭი ისევ გაძვრება გვირაბში და თავის სახლში დაბრუნდება. ერთ დღესაც მივიდა ბიჭი ოქრომ ჭედელთან და უთხრა: „დღეს ჩემ დანიშნულზე ჯვარს ვიწერ და მეჯვარედ წამომყევი.“ წაღვა ოქრომ ჭედელი ბიჭს და პატარძლისთვის ბლომად საჩუქარის წაიღო. მივიდნენ ბიჭის სახლში და გააცნო ბიჭმა თავისი დანიშნული. ოქრომ ჭედელი პირეღიან შეხურებს ქალს. ხედავს, რომ ეს ქალი მისი ცოლია, მაგრამ თქმას ვერ ბედავს. ბოლოს უთხრა ბიჭს: „შენ საცოლეს საჩუქრად ბრილიანტის ბეჭედი მინდა მივართვა და ერთი წუთით სახლში შევირბე.“ სანამ ოქრომ ჭედელი შინ მივიდოდა, ქალი საჩქაროდ ხვრელით გაძვრა და ქმარს ხელსაქმით გართული დაუხდა. აიღო ოქრომ ჭედელმა ყველაზე ძვირფასი ბრილიანტის ბეჭედი და უკანვე გაბრუნდა. მაგრამ სანამ ის ჭიშკრამდე მივიდოდა, ქალი ხვრელით უკან დაბრუნდა ბიჭის სახლში. ისევ თავის ადგილზე დახვდა. ოქრომ ჭედელი უარესად გაუძდა. იფშნეთ თვალებს და შეყურებს ქალს. ტანი, სახე, თვალწარბი, ხმა და მიხრა მოხრა ყველაფერი მისი ცოლისაა. ტანსაცმელიც იგივე აცვია და იგივე სამკაულები უკეთია. ისევ მიუბრუნდა სოდაგრის შვილს და უთხრა: „მოდი ეკლესიაში წასვლამდე ერთხელ კიდევ შევირბენ შინ და საგზალს წამოვიღებ, რომ გზაზე მაყრებს არ მოშივდეთ.“ „შენი ნებაა.“ უთხრა ბიჭმა. „მიბრძანდი.“ შევარდა ოქრომ ჭედელი შინ და რას ხედავს: ცოლი წამოწოლილა ტახტზე და თვლემს. მოიხედა და ქმარი დადუქსა: „რა წარამარა დარბიხარ,
ქორწილში ხარ, დროს ატარებდა. მე ძილი მაინც დამაცადე. ოქრომჭედელი საბოლოოდ დარწმუნდა, რომ მისი ცოლი შინ იყო და ქორწილში სრულიად გულდამშვიდებული წავიდა. თან კარგი მდიდრული პურმალირით წაიღო. თავის ცოლსა და სოდაგრის შვილს წინ გაუძღვა. შეიყვანა ეკლესიაში და ჯვარი დასწერა. ეკლესიიდან სოდაგრის შვილი პირდაპირ თავის ქვეყანაში უნდა წასულიყო და ცოლიც წაეყვანა. ოქრომჭედელმა საზღვრამდე მიაცილა. წამოღებული პურმალირი გაშალა და გამგზავრების წინ კარგად იქეიფეს. სოდაგრის შვილი გამოეთხოვა ოქრომჭედელს და უთხრა: უსაზღვროდ მადლობელი ვარ შენი. ახლა რაც გამაჩნია, ყველაფერი შენი წყალობით მაქვს. ამ სიკეთეს სიკვდილამდე არ დავივიწყებდა. მე და ჩემი ცოლი სულ შენი მლოცავები ვიქნებით. ჩასხდნენ მეფე დედოფალი საგანგებოდ ამ დღისთვის დაქირავებულ 6 ცხენიან ეტლში და მტვრის კორიანტელში გაუჩინარდნენ. ოქრომჭედელი დაბრუნდა შინ. შევიდა ცოლის ოთახში, მაგრამ სადღაა ცოლი? ახლა კი მიხვდა, რაც დაემართა, მაგრამ რაღაც ისავდა. 6 ცხენიან ეტლს ხომ ვეღარ დაეწეოდა. ჭირი იქა, ხინი აქა. კატო იქა, ქვილი აქა.